კიდევ წინა დაკავებების, რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას, დროებით მოთავსებს იზოლატორში, ჩემს მიერ ნანახი თითქმის ყველა პირის მიმართ იყო გამოყენებული გარკვეული ფიზიკური ძალა, რაც უკვე მათ სახეზე იყო ჯერ კიდევ ასახული, სხვადასხვა ადგილას ჰქონდათ დაზიანებები მიღებული, ძირითადად თავისა და სახის არეში, ასევე სხეულის სხვადასხვა ადგილას. და ყველაზე მთავარი რაც არის, ამჯერადაც გამოიკვეთა, რომ აი სწორედ არა მარტო დაკავების დროს ჰქონდა ფიზიკური ძალას გამოყენებას ადგილი, არამედ უკვე მანქანაში ჩასმის შემდგომაც მასზე ხორციელდებოდა სისტემატურად ფიზიკური ძალადობა და დამცირება, შეურაცხყოფელი სიტყვები. ყველაზე მთავარი რაც არის, აი ბოლო პერიოდში იკვეთება ის, რომ მანქანაში უსწორდებიან მათ, ვისაც ვერ ახერხებენ გარეთ უკვე დაკავების დროს. უმეტესი მათგანს დაჭირდა სასწრაფოს გამოძახება, რამდენიმე მათგანი კლინიკაშიც არის დაყვანილი და მძიმე დაზიანებები აღენიშნება. და ყველაზე მთავარი რაც არის, სწორედ ახლა რასაც საუბრობდნენ, რომ ჟურნალისტების მიმართ აქვს ამ ფიზიკური ძალის გამოყენება ადგილი, არა მხოლოდ მოქალაქეების მიმართ. ხო, ჟურნალისტები ერთი ნაწილი ჩვენთან საუბრობდა იმის შესახებ, რომ ანუ ამბობ ეუბნებოდა, რომ იყო ჟურნალისტი, მაგრამ ასეთი შტაბეშტილება დარჩა ზოგიერთ მათგანს, რომ ამან პირიქითი იმოქმედა, რომ კიდევ უფრო მეტი თქვათ აგრესია გამოიწვია ამან ამ პირების მხრიდან. და ანუ ეკეშელაშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში პუბლიკის ჟურნალისტი და ის ამბობდა, რომ მომეჩვენაო, რომ ამის გამო კიდევ უფრო დამიმატეს ნესთან დაზიანებები ძირითადად თავის არეში, ხო, და შემდეგ სახედა ბეხირაი მოუსმენდი ეკა ქობესაშვილს, ისიც საუბრობდა ამის შესახებ. როგორ ფიქრობ, აი რატომ ჩვენ წინა პერიოდის განმავლობაში, იგივე რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციების შემდეგ გვინახავს ესეთი მძიმე სურათი და გვისაუბრია იმის შესახებ, რომ ამას ჰქონდა რაღაც მიზანმიმართული, ეს მიზანმიმართული პროცესი იყო, ხო, სახის არეში დაზიანებების მიყენება კონკრეტულად, და ეხლა საუბრობენ ჟურნალისტების ნაწილი საუბრობს, რომ ამას არ ერიდებოდნენ. როგორ ფიქრობთ, რასთან გვაქვს საქმე? იცით რა არის ამას რეალურად მიზანმიმართული გეგმა აქვს, ანუ ეს არის დაშინების ეფექტი, უნდათ რომ სუსხავი ეფექტი იქონიოს სწორედ აი ამ დაკავებებმა, ამ სასამართლოებმა, რასაც ვხედავთ, იგივე გზის გადაკეტვის პროცესებს, რაც მთელი ამ დღის განმავლობაში ვადევნებდით თვალყურს, რა პროცესები მიმდინარეობდა სასამართლოში ეგრეთ წოდებული ვითომდა გზის გადაკეტვის საქმეებზე, ხომ? ეგრე სწორედ ასეთი კვალი იკვეთება აი ამ დაკავებებშიც, რასაც ვხედავდით პირიქით, მათ თითქოს სურდათ, რომ კვალი დამჩნეოდათ ამათ, რომ შისის ფაქტ ორი დაენერგათ აქციის მონაწილეების მიმართ და როგორღაც დაერბიათ. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ იმ შემთხვევაში თუ აქციის ერთ-ერთი მონაწილე, ან რამდენიმე მონაწილის ქმედებაში იკვეთება გარკვეული დარღვევის ნიშნები, ეს არ ნიშნავს იმათ, რომ მიეცათ სამართალდამცავებს უფლება, რომ მთელი აქციის დარბევა მოეხდინებინათ ამ ფორმით. ამას დარბევაც აღარ ქვია, ეს არის არა ადამიანური მოპყრობა. წამების კვალიფიკაცია შეიძლება მივცეთ აი ამ გარკვეულ ქმედებებს, რაც მიმდინარეობდა, ხომ? არა ადამიანური მოპყრობა ნამდვილად, და იმედი მაქვს, რომ გარკვეული საქმეები გაივლიან ყველა იმ საფეხურს, რაც ადამიანის ფლებთა ევროპული სასამართლოში გასაჩივრებისათვის იქნება საჭირო. დიდი მადლობა ნესთან, დაგემშვიდობები, აღარ წაგართმევთ დროს.